მოვიდოდა ევროპა. თქვენ პირველად ხედავთ ამ ზანდებით. არა, იქნებ ჩემი თხა და მჭირდეს ან ბატონ ბიზნეს კონდეს. არა, გამოვიდოდ. თქვენ ერთი კითხვის უფლება გქონდათ? ნამშვიდი, ძალიან აღელვებული ზანდები. მე ყველა კითხვას თქვენს ეს ზანდები. ნუ ნერვიულობ, ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ გინდათ პირველი არხის დემოკრატია გავიზიაროთ და ამით თქვენ გინდათ თქვენს რიტორიკაში თქვენებურად უპასუხო ეს არ მოხდება. მე გპასუხობთ ისე, როგორც სჭირდება ქართულ მოსახლეობას და აქ მონაწილე ჟურნალისტებს. ადამიანს ვესაუბრები. ძალიან გთხოვთ, მე მგონი იყო პასუხი. აი. არ ვიცი. წარმოადგენთ. საინფორმაციო სააგენტო ინტერფეს ნიუსი და პალიტრატივი ჟურნალისტი ვასილ დაგუნდაშვილი. ბატონო ბიძინა, თქვენ განცხადებას. კარგით, აბა რა ვიცი. რა ვიცი. აგერ კაცი ლაბარაკობს ამის მერე დაასვი თქვენ შეკითხვა. ადგა ადამიანი და რა გამოვიდა ეს, ვერ გავიგე. ბატონო, დაასვას, აბა დაასვას და არა, უბრალოდ რა საჭირო იყო მაშინ ეს შეთანხმება. კი ბატონო, ძენ არ ყოფილა ეს შეთანხმება და ნუგვაბრალებ თქვილად. რადიოზე არ ყოფილა. უფრო კარგი შეთანხმება იქნებოდა, რაც სახელი გაქვთ. აი მშინარსი ატაროთ, ეს იქნებოდა ყველაზე კარგი შეთანხმება ჩვენ შორის, რომ საზოგადოებრივი ზანდები წარმოადგენელი და მასთან შეთანხმდით ჩვენ და შეგიძლიათ კითხოთ და გიპასუხოთ. კი ბატონო. საზოგადოებრივი მაუწყებელი რადიო 1 რატი ხვისტანი. ბატონო ბიძინა, როდესაც თქვენ გენერალ ლებედევის საარჩევნო კამპანიას ლებედევია, რა თქმა უნდა. მე კითხვა რუსული კარგად იცით? იცი რატომ გეკითხებით? თქვენ საუბრობთ იგივე მეთოდით და მე ველოდი ამას და ეხლა ეგვე მინდა განმარტება გავაკეთო. თქვენ ტექსტებით ნუ საუბრობთ. როცა საუბრობთ და როცა გინდა თქვენ დაახმიანოთ ის რაც მე. ხება ბორის რა შეიძლება ლებედი თქვათ? ლებედი პატევი ეცი თქვენ? არა, უკაცრავთ. მეორე ნაწერ არ მიპასუხე, უკაცრავთ. თქვენ გენერალ ლებედი მეორე ერთობა და კრასნეის სურში მე ლებედს არ დავამარები ვარ. ყველაფერს. კარგად, ძალიან გთხოვთ რომ კარგად. პატივი ეცით ერთმანეთს, რა შეა საქმე, რა მოხდა? აგერ ამდგარი იყო ეს კაცი, ადამიანი კითხავს ამდა და ეხა რა ძალადობა თუ რა არის? ეს კონფერენცია წარმოყალი კარგი. ბოლო წლებში აი და ამშვიდობის განმავლობაში საქართველოსი მედია ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ხელისუფლების მხრიდან ხდება ზეწოლები რომ თვალებში და მე მგონი და ხელს მიქნევს. მე მგონი თქვენ კითხვას არ უსმენთ, პასუხს არ უსმენთ. გინდათ რომ უყურებთ დასვათ კითხვა და უბრალოდ ნუ გასაგებია ყველა სტაბი. მე არ კი არ მასშები. არა, უკაცრავად მადროვეთ. მადროვეთ რომ პასუხი გავცეებ. საწავიდენ. მე ვერ გიგებს მოიგებს, ეს ისე იქნება. რა ხნა ასე იქნება, მაგრამ ძალიან ბევრია და რა ხნა ასე. იცით რა, მე რატო დავობ დროგადის, ისედაც ცოტა დრო გვაქვს. მეცი დაუსვას კითხვა და არ ვიცი. დას რაში? კი გინაცოლი, კი გისმინდი, თუნერე მოგელოთ, კი. რუსთავი ორი. რაჯობია. თაუბიდოთ ვერ დაგეხმარებთ, იქნებ ირაკლი დაგეხმაროთ, ან ეხლა ნუ. ბატონო, ჯერ თქვენ გამეცით პასუხი და ბატონო. არ მახსოვს და არ ვიცი მსგავსი და როგორ გიპასუხოთ. იქნებ ირაკლი დაგეხმაროთ. ჩემი გამიმართოს. დღეს საქართველოს საზოგადოებას აინტერესებს ბატონ ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენცია. რატო არ მისმენთ? დამშვიდით და ეცით პატივი. ერთმანეთს. დღეს მეთქი, გითხართ, ერთი წამი მაცადეთ პასუხი. აგერ ბლუმბერგს გადაეცით, შეიძლება დიდი ხანია დგას. რატო ძალადოთ, გოგონა? რატო ძალადოთ? აგერ გადავეცი უკვე სიტყვა მე რა. რატო ძალადოთ, ვერ გავიგე. არავის არ წაურთმევია თქვენთვის, თქვენ წართვით მიკროფონი. თქვენ წართვით, იმიტომ რომ აგერ არ ვიცი. მოგეხსენებათ, ნატო გახლავთ სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია. გარდა სამხედრო ინტერესებისა, ნატოს სტანდარტებში. აი ეს გოგონა იბრძოდა ძალიან და ძალიან ხოთ, აი მეეცით იმას. ერთი წამი რა, ყოველას აი რა პატივი ეცით ერთმანეთს, ძალიან გთხოვთ. ტრიპოლსკის ნუანერულებს ძალიან გთხოვთ. ერთი წუთი მოვისმინოთ, წარმოადგინეთ თქვენ თავ. ტელეკომპანია იმედი ლიკაბერაია, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მე მიკროფონი არავისთვის არ წამირთმევი და თქვენმა თანამშრომლებმა მომეწერა და თქვენ ეს თქვით და რაც შეხება ცეგან გამოჩნდა, კარგით. ათმა და
რაც შეეხება დემოკრატიული რეფორმების ლოდინს, ეს შე კარგი, აკერ არის. კარგი, აკერ. გამშვიდით, გამშვიდით, თუ შეიძლება, გამშვიდით, ერთმანეთს ეცით პატივი რა, თუ შეიძლება რა. ამოხდა ვერა. თქვენ მარტო სააკაშვილის იმედი არ უნდა იყოს, თქვენ უნდა იყოს ხალხს მიეცით სამშობლოში. დავითი ჩედრიძე, მედიაჯი, საშუკებს. თქვენ ხო ჩამეკითხეთ, თქვენ ხო შემეკითხეთ უკვე. ეხლა არ გავს ეს პასუხი. თქვენ მე კოლეგა არ არ უკასავ. უკასავ. აღარ შე ძალიან ხო დამშვიდით რა, დამშვიდით. ახეთეც გაიხედა, ახეთეც გაიხედა. ახლა ახეთ გავიხედა, ხო რა ხაიხა. ასე უნდა გავიხედა. დაწნადით, დაწნადით. თქვენ ძალიან გირჩევთ რომ დაწნადით, პატი ეცით. თქვენს პროფესიას ეცით პატი. თქვენს კოლეგებს ხო დასით ერთი კითხვა რა. დამშვიდეთ. ნახეთ რამდენი ხალხი. ბატონო ბიძინა, თუ შე აგერ იმ ადამიანს ვერ ხარ. ბატონო ბიძინა. ძალიან ბევრჯერ ახსენეთ და ვერ გავიხედე. ისეთი კუთხით ახსენეთ, რა ვიცი, აი ამ წუთებში ხარ პირდაპირ ეთერში. კი ბატონო. გიორგი გობერიძე ტელეკომპანია კავკასია. არა, არა, უნდა გიპასუხოთ, ერთხელ უკაცრავად. პირდაპირ ეთერში რო ვარ? ისა და მეორეც ეთერში. ტელეკომპანია კავკასია გიორგი გობერიძე. ბატონო ბიძინა, თქვენ ზაურგი ხარ ბატონო ბიძინა კითხვებს და პასუხს არცენ პირდაპირ. თუ კი ბატონო ბიძინა, თქვენ გიყვდით ან არჩევნებში მონაწილე? დამშვიდე, დამშვიდე. გერგავიდა სუფერ. ჩალომე უგულავ. ჩალომე უგულავ. უკაცრავად კითხვას სვა. რატო აგერ? უკაცრავად. რატო არცენ პატის ამდენ ადამიანებს? ლიკა მე სვა მაგ კითხვას და მიიღებ პასუხს. ძალიან ხო ხო და ლიკა. ესენი ჟურნალისტები არიან, თქვენი კოლეგები. ძალიან ხო რატო შვიდით? ჩალომე გისმენ. ჩალომე უგულავა ჟურნალი დაბოა. ძალიან კარგი გოგონებს ძანდებით შესახედათ და დავძანდით უკანონო გამოდეთ თქვენს რუსია საქმე დავძანდით რა მიეცით აგენ კითხვა სხვა უკაცრავად კითხვა სხვა მგონი საომე უგულავა ჟურნალი დაბულა ბატონო ბიძინა თქვენ თქვით რომ რუსეთი არადემოკრატიულობის ყველაზე ცუდი მაგალითი არ არის უკაცრავად ვერ გავიგე ჟურნალი დაბულა საომე თან უკაცრავად პასუხს დაელოდეთ პასუხი არ გაიდერეს პასუხს დაელოდეთ ძალიან თქო ჩვენ უნდა მოვახერხ ვით გაზეთი გაზეთი კვირის პალიტრა უკაცრავად პასუხს დაელოდეთ არ გაინტერესებს უკაცრავად აი რა გავახოთით აქ პრესკონფერენცი არ გაინტერესებს მე უკვე რამდენჯერმე მოახერხე შეხვედრა რა შემაიტომოს ხო ხო ერთს ძალიან გთხოვ ძალიან გთხოვ ერთს პარკი თქოს პასუხს დაელოდოთ ჩემი დამოკიდებულება თანაგუნდელების თუ თანაპარტიელების და ამავდროულად რა თქმა უნდა გუნდის ჩამოყალიბების პროცესი მიმდინარეობს. ჩვენ არჩევნებში გარწმუნდებით იმედიან ახტავით, ჩვენ არჩევნების გზით შევცვლით სააკაშვილის თავრობას. ყველაფერი კარგად იქნება. კარგი თვირა. აღარ შემინდი. ბატონო ირაკლი, ერთი ბატონო ბიძინა ერთი წუთით. თაზო კუპრიშვილი ინტერნეტ გამოცხადა. აი ეს გავდის და გადაიღია ეს. მოგესალმებით. ეს არ თხოვს. ფაზე პასუხი მიგაჩნიათ თუ არა რომ ხართ კრემლის უკანასკნელი იმედი საქართველოში. კარგია. კარგია, შეკითხოს ველოდი. და კარგია. ძალიან ძელი პასუხი მაქვს, ძალიან ფართო პასუხი მაქვს და თუ შეიძლება მადროვეთ. თუ შეიძლება, სიცხნარე მოусმინეთ ადამიანებო, რაზე კითხულობთ, რას მეხვერწებით, რას მეხვერწებით? პასუხი. ეს კითხვა, ეს კითხვა, ეს კითხვა მუსირებს. გიცნოთ. გიცნობ, გიცნობ. წარმოგადგენ საზოგადოებრივ მაუწყებელს, თუმცა გარწმუნებთ, რომ არ ამაქვს კითხვა ეს. დარგებული არა. ჩამჯელი კითხვა არა. ჩამჯელი კითხვა. მე მაინტერესებს ის, რაც საზოგადოებრივ ინტერესია, მე ვფიქრობ. აა. საერთოდ გავიხედო. ვერ გიყურებ, მე რიდება იმდენი ხარ, ვერ გიყურებ თვალებში, თვალებს გარი. აგერ გოგონა. არა, ეგ იყო წერა ხო. შეკითხვა. კი ბატონო, დაასვით აგერ არის. თუ არ დაბძანდებით, არ დასვამთ. დაბძანდი, ნუ რა. მაუწყებელი აგზელებს ახლა. მოგახსენებ. სიჩუმე ერთი წუთი. ერთი? ერთს პატივიეცით ერთმანეთს. პატივიეცით, ხო უნდა მოისმინოთ ფასი. პატივიეცით ერთმანეთს, მოუსმინეთ ვის პრეს კონფერენციაზე ხართ, ხო? არ გაინტერესებს. პირველ ყოვლისა, ირაკის ძალები აქ ირაკის და ირაკის შეხედვა. მოგიყვა, ამას შემიძლია. დაი,
თქვენ მანდილოსანია და დაუთმეთ მიეცით აი კითხვა სხვას კი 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 ხალბატონო ხომეცდე ნუ არ შეიძლება ასე ყველას უნდა და ხა რატომ რჩება დღემდე თქვენს ბიზნეს მთავარ ბიზნეს პარტნიორად კანადაში იარაღით და ალმასებით უკანონო ვაჭრობაში ეჭმიტანილი რა შეიძლება მალკინს ბოლოსში მოგახსენეთ რა შეიძლება მალკინს და კანადას მაინც გიბასრებ შეიძლება კოლეგებო ერთი წამი თუ შეიძლება ბოდის ვიხდი შეკითხავთა ბატონო ბიძინა ამის თქვენ აბსოლუტურად ობიექტურად დასვით და კარგად ვაცნობიერებ რომ არ იქნება იოლი ესე იგი ბოდიში არ უნდა მომეხადა. ბუმის ციგნაში რა მიწერია იმას ამოწმებდნენ. წარმოუდგენელია ეს. ძალიან დიდი ბოდიში მოგიხადა. დიდი გაუხმართ. აე დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩამოყალიბება საქართველოში გამართლება მაქვს ერთი. ძლება გავსვა.